საღამოში დობისა მეგობრებო, მე ვაგრძელებ იმ ჩემი ციკლის გადაცემებს, რომელსაც დავარქვით მართვის მეცნიერული საფუძვლები. მე ვფიქრობ, რომ ჩვენს ქვეყანას ძალიან აკლია აი ამ თემის ცოდნა და საერთოდ ვერ ვხედავ, ვერ გძნობ, რომ პოლიტიკური ისტებლიშმენტი აქცევდეს ამას ყურადღებას. მე კიდევ ერთხელ ხშირად მივმართავ ხოლმე ამ ისტორიას და დღესაც დავიწყებ იმით, რომ 1884 წელს ფოთელებმა ნიკო ნიკოლაძე მიიწვიეს და იქაური თავკაცი იონა მეუნარგია, როდესაც დახვდნენ ნიკო ნიკოლაძეს ქალაქის თავად, რომ უნდა მოსულიყო, სიტყვით მიმართა: მობრძანდით ბატონო ნიკო, მობრძანდით და გვითავეთ, თორემ უთავო თავების თაობამ ჩვენი თავების ლამის სულ გაათავოს. აქ ესე იგი ისე კონცენტრირებულად არის მოთავსებული მთავარი პრობლემა, რომ უთავო კაცის თაობა ყველას თავებს აზარალებს. ჩვენ, მე მგონია, რომ გონი კი არა, ზუსტად აი ამ სიტუაციაში ვართ. 30 წელია, 30 წელიწადია უთავო თავები გმართავენ და სამწუხაროდ ისინი არა მარტო უთავოები არიან, ძალიანაც თავიანები არიან თავისთვის. და ამით ესე იგი ზარალი, რომელსაც ისინი აყენებენ ქვეყანას, კიდევ უფრო იზრდება. ჩვენ წინა გადაცემაში, ჩემს პირველ საავტორო გადაცემაში, მე მყავდა ბატონი ლევან ოდიშარია, ეს არის ფსიქოლოგი, და ჩვენ განვიხილეთ საკითხი, თუ რა რესურსი აქვს საქართველოს ყავდეს კარგი ხელმძღვანელი. და ჩვენ იქ ჩამოვაყალიბეთ ძირითადი კრიტერიუმები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ლიდერი. ასეთები არის: ესე იგი, დიდი გამოცდილება, ანალიტიკური აზროვნება, უნდა იყოს დემოკრატი, აქვს მტკიცე ხასიათი, ნემისყოფა, აქვს შესაბამისი პროფესიული განათლება, უყვარს სამშობლო, ესე იგი პატრიოტიზმის გრძნობა, არიან პატიოსნები, ფლობენ ლიდერის თვისებებს, კარგი ორგანიზატორები არიან, კარგად ერკვევიან ადამიანურ ურთიერთობებს, ესე იგი კომუნიკაციის კომუნიკაბლური არიან, და ასევე დაემატება ამას ფსიქიკური და ფიზიკური ჯანმრთელობა. რა თქმა უნდა, ეს 10, ჩვენ 10 უბრალოდ შემდეგ იქ მათემატიკური აპარატი გამოვიყენეთ და რომ ადვილი აღსაქმელი იყოს იმით, რომ 10-ც არ ეყოფა, უფრო მეტი თვისებებია, მაგრამ აქ მთავარი, და ჩვენ მაშინ ამას ხაზი გავუსვით, მთავარი არის ის, რომ აი ამ თვისებებიდან თუ ერთი მაინც აკლია კაც, ის ლიდერად არ ვარგა. მოდი ახლა მე ცოტა ასე ვთქვათ ავანტიურისტულ ნაბიჯს გადავდგამ და ვიტყვი ასეთნაირად, რომ აი იყო შევარდნაძე, რატო ვიწყებ შევარდნაძით? მაინც ასე თუ ისე დიდი გამოცდილების კაცი იყო. ამავე დროს ვიცით, რომ ძალიან ისა, რა ქვია მაგას, ვაჟკაცი კაცი იყო, შეუდრეკელი კაცი იყო, ნიჭიერი კაცი იყო. ბევრი თვისება ჰქონდა ლიდერისათვის საჭირო. მაშინ რატომ იყო მისი მმართველობა კომუნისტურ პერიოდშიც და შემდგომში, ესე იგი, წარუმატებელი? აი მას მე ვფიქრობ, რომ აკლდა პატრიოტიზმის გრძნობა და ვერც თლათ პატიოსნებაში იყო თლათ იდეალური. აი ავიღოთ ერთი მაგალითი, ჯერ ერთი, ესე იგი, ძალიან წინ წამოწეული ჰქონდა კარიერიზმის გრძნობა. აი კარიერისტვის კაცი იყო ყველაფერზე წამსვლელი. ნუ მე ასე ვფიქრობ, ახლა არ ვამტკიცებ, რომ გინდა თუ არა მართალი ვართ, მაგრამ მე ასე მგონია. აი თქვენ დაფიქრდით, მან გაანადგურა სოფლის მეურნეობა საქართველოში. უთხრა პოლიტბიუროს, რომ თქვენ ჩაი უნდა აწარმოოთ იმდენი, რომ საბჭოთა კავშირს ეყო. მთელი მეცნიერები, ქართველი მეცნიერები უმტკიცებდნენ. ედუარდ ამროსის ძეო, ჩვენ გვაქვს 60-65, ნუ მაქსიმუმი იყო 67000 ჰექტარი ჩაის პლანტაცია. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ 67000 ტონის წარმოება. შევარდნაძემ დააძალა და ეს 67 აკაჩვინა 125000 ტონამდე.
ესე იგი აი ეს მეორე იმდენი გაიზარდა მხოლოდ და მხოლოდ ხარისხის გაფუჭების ხარჯზე. გაუფუჭა, გაუნადგურა ქართულ ჩაის იმიჯი. იგივე გააკეთა მეღვინეობაში. გახსოვთ ეს გახმაურებული ამბავი? შეატანია ხალხს შაქარი, გააზრდევინა ღვინის წარმოება და გაუფუჭა ქართულ ღვინოს ავტორიტეტი. მერე ისინი კი დაიჭირა, რატო შეიტანეთ შაქარიო. Ну ახლა ეს როგორი ქცევა არის და როგორ შეიძლება ეს კაცი იყოს სამაგალითო ხელმძღვანელი, აი იმათვის, ვინც მომავალში აპირებს იყოს ხელმძღვანელი. ესე იგი ის სწავლობს ცუღლუტობას, მამაძაღლობას, მოტყუებას და თავისი ინტერესებისათვის ნებისმიერ ავანტიურაზე წასვლის უნარს უნერგავს. აი ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება. არ შეიძლება და ესე იგი ამით ეს მე ამით იმის ჩვენება მინდოდა რომ იმ 10 თვისებიდან ახლა თუ ვაშკაცობა გაკლია ეს უკვე მეორე ლიდერზე შეიძლება ვილაპარაკოთ მაგის ვაშკაცობაზე როგორც კი რაღაც საშიშროება ნახა ასე ვთქვათ ჩირგვებში ჩაიმალა ეს არ შეიძლება ასევე არ შეიძლება რა თვისებები აქვს აი დემოკრატია არიან არ შეიძლება დემოკრატიული პრინციპის დარღვევა პირველი პირის მიერ ეგერ ჩვენ ყველას გვახსოვს რა გააკეთა პირველივე წელსვე ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა როდესაც გელაშვილმა იქ რაღაცა აწყენია გამოუშვა მთელი არმადა თავისი ძალოვანი სტრუქტურების და დღისით მზისით სახალხო ადგილზე აცემინა ისე რომ ესე კაცი ძლივს გადარჩა ესე მოსაკლავად ეს რა დემოკრატია ეს ის კაცი ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში მაშინვე გადადგებოდა და ანდა ჩამოაგდებდნენ არ შეიძლება მაგის კიდე რა თვისებები აქვს ну განათლება ახლა გაუნათლებელი მადლობა ღმერთს ჩვენ ხელმძღვანელები განათლებულები ყველანი არიან და აქ ვერაფერს ვერ ვიტყვით ლიდერის თვისებებზე მაშინ მოგახსენეთ რომ ეს არის თურმე და საერთოდ ყველა თვისება ძირითადად არის თანდაყოლილი თვისება აი განათლებას ღებულობ მერე და მაგრამ ნიჭი ლიდერის თვისებები ვაშკაცობა პატიოსნება ყველა ცალცალკე ეს გამოსაკვლევია მეცნიერების მიერ და ეს არის რა ქვია მაგას ყურადღება მისაქცევი და უნდა დაიდოს ნაშრომი რომლის მეშვეობითაც ჩვენ შევძლებთ განსაზღვროთ ყოველ შემთხვევაში ლიდერის კანდიდატების დონეები ყველა აი ამ 10 კრიტერიუმში ახლა სასწორს ვერ მოვიფიქრებთ ისეც რომ დავაყენოთ კაცი და იქ მერე გადავთოთ ერთი რეჟიმიდან მეორეზე და აჰა პატიოსნება ამდენი კილოგრამი აქვს ვაშკაცობა ეს გამორიცხულია ხო ესე იგი რა არსებობს ამის საზომი ამის საზომი არსებობს მხოლოდ და მხოლოდ დაკვირვება და რადგანაც აი ეს 10 და როგორც გითხარით მაგი შეიძლება 20-მდე ავიდეს 20-ვე ნომინაციაში რო უნდა იყოს ადამიანი რაღაც გარკვეულ დონეზე არანაკლები ამის აღრიცხვა ხდება მხოლოდ და მხოლოდ დაკვირვებით და გამოცდილებით ამას კიდე უნდა ძალიან დიდი დრო და აი მივადექით ზუსტად ერთ-ერთ მთავარ თემას რომელიც მინდა დღეს მე გავშალო ესე იგი შეიძლება თუ არა 30 წლის და თუნდაც 40 წლის ასაკამდე ადამიანი გაისინჯოს ყველა ამ პარამეტრით. შეუძლებელია ეს. შეუძლებელია ეს. ესე იგი, საზოგადოება, პოლიტოლოგები, მეცნიერები უნდა აკვირდებოდნენ ადამიანს წლების მანძილზე, წლების მანძილზე, როგორი მოქმედა იმან აი იმ კრიტიკულ მომენტში. დაარღვია თუ არა რამე მორალის კანონები როგორ იმოქმედა მაშინ როდესაც ესე იგი ვაშკაცობა იყო საჭირო შეშინდა არ შეშინდა თანამდებობაზე რო იყო ესე იგი წაუწდა თუ არა ხელი კორუფციაზე და რამდენად გაუძლო ამ ცდუნებას და ასე შემდეგ ყველა პარამეტრში უნდა გაისინჯოს როგორც ვიზუალურად ისე შინაარსობრივად მაგალითებზე დაყრდნობით მაგალითებზე დაყრდნობით აი ამას ჭირდება დიდი დრო დიდი დრო აი მთელი ეს 30 წლის განმავლობაში 30 წლის განმავლობაში ჩვენ ძირითადად ლიდერების სახით მოგვევლინენ აბსოლუტურად უცნობი ადამიანები ახალგაზრდები ასე ვთქვათ კუნთ მაგარი და ну, ესე იგი, გამბედავები უსაზღუროდ,
კარგი ლაპარაკის უნარით და როდესაც რეალური ხელისუფლება ხელში ჩაიგდეს, საოცარი სისულელეები ჩაიდინეს. მე დარწმუნებული ვარ, გია ბარამიძე მაგალითად იქ სვანეთში ისეთი ამბები რო დაათანა, ის 50 წელს გადაცილებული რო ყოფილიყო, ამას არიზამდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ მიხეილ სააკაშვილი 60 წლამდე რომ არ გამხდარიყო ქვეყნის პრეზიდენტი, უამრავ გამოცდილებას შეიძენდა, უამრავ გამოცდილებასთან ერთად, ესე იგი, ცოდნას როგორც თეორიულს, ასე პრაქტიკულს და ის ასე სავალალოდ არ დაამთავრებდა, როგორც დაამთავრა. მე დარწმუნებული ვარ, რომ მისი პოლიტიკური მოღვაწეობა დამთავრებულია და ახლა მაგას ბაქი ბუქობა უკვე არ უშველის. ძალიან ბევრი ნეგატივი გაუშვა. ეს ერთ-ერთი მიზეზი ალბათ ისიც იყო, რომ ასეთი ახალგაზრდა გავიყვანეთ და ყველაფერი ეს ისევ შევარდნაძესთან მიდის. მოყარა ეს ახალგაზრდები, მის სამად განუსაზღვრელი უფლებები. გახსოვთ ალბათ იქ რაღაც 24 თუ 25 წლის ბიჭი ფინანსთა მინისტრად დანიშნა, იქ კიდე ვიღაცა, ნუ მოკლედ დაარიგა და ამ დროს მის მომდენო თაობაში იყო უამრავი ღირსეული პიროვნება, არც ერთი არ გაიკარა. მე ვფიქრობ, ახლა ეს ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ მან იფიქრა, რომ ეს ახალგაზრდები უფრო ადვილი სამართავი იქნებიან, მორჩილები იქნებიან ჩემი და ამიტომ მოიყვანა ისინი და იმ მორჩილმა ახალგაზრდებმა ჩამოაგდეს მერე. რა თქმა უნდა, ღმერთს მაინც თავისი სამართალი აქვს და მაგან როგორც იტყვიან პურიჭამა. ახლა ჩვენ ამაზე ვილაპარაკეთ და მაგრამ მე ახლა მინდა დღეს დღევანდელი თემის ძირითადი განსახილველი საკითხი არის, აი რომელი არის ყველაზე ოპტიმალური ასაკი ხელმძღვანელობისათვის. ჩვენ უკვე ვთქვით, რომ დიდი გამოცდილება აუცილებელია და ჩვენ საზოგადოებამ, ხალხმა, რა თქმა უნდა, ავანსად არავის არ უნდა ვენდოთ. ჩვენ როდესაც ვიღაცას ვირჩევთ, უნდა ვიყოთ დარწმუნებული, რომ ის აი ამ 10 ნომინაციაში, 10 კრიტერიუმში ყველაში აკმაყოფილებს მოთხოვნას. ის წესიერია, ის პატრიოტია, ის მზად არის ქვეყანას თავი შესწიროს. მან თავისი ოჯახის წევრები პირველ იმაზე ხაზზე, ომის პირველ ხაზზე უნდა დააყენოს და იქ სადაც უჭირს ქვეყანას, როგორც ამას აკეთებენ ცივილიზებული ქვეყნების და განსაკუთრებით იმ ქვეყნების, რომლის ბედი ბედზე კიდია. ასე იყო ისრაელი და ყველა ფაქტიურად მისი პრემიერ-მინისტრი იყო გმირი, რომელიც თავის შვილებს, თავის ახლობლებს, ყველას, ესე იგი, წინა ხაზზე აყენებდა და სიცოცხლის რისკის ფასად, ესე იგი, ისინი იქ იბრძოდნენ. აი ახლახან მაშინაც თქვი, ახლაც ვიტყვი, გოლდა მეირის შვილთაშვილი ქალბატონი სამხედრო ფორმაში ომის ხაზზე დგას და იცავს ისრაელის ინტერესებს. ჩვენი ხელმძღვანელობა აკეთებს ამას? არ აკეთებს ამას. გააკეთებს ისინი, ვინც ახლა ელიტად ითვლება. ეს ელიტა, რომელიც 2008 წელს ყველას გვახსოვს წითელ ხიდსა და სარფში გარბოდა, რომ გაქცეულიყო, როდესაც რუსების ტანკები შემოვიდნენ. აი ეს ძალიან მძიმე სიტუაცია და ამიტომ ჩვენ ძალიან მკაცრები უნდა ვიყოთ, ჩვენ საზოგადოება ლიდერის არჩევანში, და უნდა ვიცოდეთ, ვინ ავირჩიოთ. ახლა ჩვენ აი ეს ფულიანი ხალხი, რომელიც მოეძალა ხელისუფლებაში, ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ყალბი იდეალები დანერგოს. ძალიან ხშირია შემთხვევა, ვიღაცაზე იტყვიან, ო, ის რამდენი ხნისა იმას აწი რა უნდა. და აი ახალგაზრდა ჟურნალისტი მეკითხება, არ არის დრო ეს თაობა, ამ თაობამ დაუთმოს ახალგაზრდებს არენა, მართვის არენა? ახლა ნუ რა უნდა უთხრა, თვითონ ახალგაზრდა არის, ახალგაზრდა პოლიტიკოსები ყავს ალბათ მეგობრები და ეჩქარებათ, უნდათ ხელისუფლებაში მოსვლა. აი რისთვის უნდათ? აი ნამდვილად დაბრძენებული კაცი არ მიილტვის ხელისუფლებისაკენ, იმიტომ რომ იცის, რომ ეს ძალიან მძიმე ტვირთია და მისი შესრულება შეძლებს თუ არ შეძლებს, ის ყოველთვის ეჭვის ქვეშ აყენებს. ასეთია პასუხისგებლობის მქონე ადამიანების მიდგომა. ამ ახალგაზრდებს ეს არ უნდა. მაგათ უნდათ, რომ ესე იგი იამაყონ, უნდათ, რომ ძალაუფლება ჰქონდეთ, ნუ ძირითადად უნდათ, რომ ფულები იშოვონ და უნდათ, რომ ესე იგი მათ მორჩილებდეს მისივე მეგობრები და ახლობლები.
მოკლედ კანდიდების მანეით შეპყრობილი ხალხია. აი ასეთ ხალხს პირიქით უნდა გადაუღობოთ გზები. მე დღეს მინდა თქვენ გაგაცნოთ ერთი საინტერესო კვლევა, რომელიც ჩატარეს ამერიკელებმა. ჯერ ერთი მე ადრეც მითქვამს და ბევრი ლიტერატურა არის, რომელიც ამტკიცებს იმას, რომ ყველაზე უკეთესად მართავენ დიდი გამოცდილების ადამიანები და ძალიან ხშირად მოყავთ ისეთი მაგალითები, როგორიც არის მაგალითი ჩერჩილის, რომელიც ლამის 70 წლის იყო, როდესაც პირველად პრემიერ-მინისტრად დაინიშნა. ასევე 66 წელს გადაცილებული იყო დეგოლი. ეს ის ხალხია, რომლებიც თავიანთი ქვეყნების საუკეთესო მართველები გახდნენ. ასეთი იყო ადენაუერი, 70 წელს იყო გადაცილებული, როცა ხელისუფლებაში მოვიდა და ეს მიწასთან გასწორებული დანგრეული ქვეყანა აღადგინა და 10 წელიწადში ის გერმანია ისევ გახდა პირველი ეკონომიური დერჟავა, როგორია ქართულად, სახელმწიფო ევროპაში. ასევე იყო ვილი ბრანტი, რომელმაც ფაქტიურად განმუხტა აი ეს ცივი ომის პერიოდის დაძაბულობა მსოფლიოში და მერე ბრეჟნევმა მიისაკუთრა ეს აი ჩემი დამსახურება არის და სინამდვილეში მე კარგად მახსოვს ეს ვილი ბრანტის დამსახურება იყო, რომელმაც აღიარა არსებული საზღვრები, დაუთმო რუსებს და 20 წელიწადში ქედაინგრა მაინც საბჭოთა კავშირი. ესე იგი, რამხელა ბრძნული გადაწყვეტილება იყო. ახლა მას ახალგაზრდა პოლიტიკოსი ამას ვერ იზამდა. აი იმან უკვე 70 წელს მიღწეულმა ბრძენმა კაცმა მიიღო ასეთი გადაწყვეტილება და მოყვა ასეთი ძალიან კარგი და ოპტიმალური შედეგი მის გადაწყვეტილებას. ასევე იყო რეიგანის შემთხვევა, იცი თქვენ, 71 წლის იყო და მეორეჯერ რო ირჩევდნენ უკვე 75 თუ 16 წლის. ესე იგი გამოდის, რომ პრაქტიკულად ეს ხნიერი ხალხი, დიდი გამოცდილების ხალხი უკეთესი მართველები არიან. მაგრამ ჩვენ არ ვიცოდით ამისი, ასე ვთქვათ, მეცნიერული საფუძვლები. ახლა კი ეს ჩვენ ვიცით. აი მე ხელში ჩამივარდა საინტერესო ნაშრომი, რომელიც გააკეთეს ამერიკელებმა, ესე იგი ჯორჯ ვაშინგტონის სახელობის უნივერსიტეტი, სამედიცინო უნივერსიტეტი, მისი ხელმძღვანელი და მთელი გუნდი მუშაობდა იმაზე, თუ რა პოტენციალს ფლობს ასე ვთქვათ, ხანში შესული ხალხი. უამრავი ექსპერიმენტები გააკეთეს, ფიზიოლოგიური გამოკვლევებიც გააკეთეს და მოკლედ თავი არის დასკვნა. დასკვნა არის ასეთი, თურმე ადამიანის ტვინი შედგება, ეს ვიცით თურმეს გარეშე, რომ ორი ნაწილისაგან შედგება, მარცხენა ნახევარი ნაწილი ტვინის და მარჯვენა, და ვიცით, რომ მარცხენა მართავს მარცხენას, მარჯვენას ორგანოებს და პირიქით და სუნი, გემო და რაღაცა ფუნქციებს სხვადასხვა ნახევარ სფეროები მართავენ. და თურმე 50 წლამდე ეს ნახევარ სფეროები, რომელიც, ვიცით, რომ ნეირონებისგან შედგება და ამ ნეირონებს შორის გამოცდილება რა არის, ამ ნეირონებს შორის კავშირების გაბმა და იქ რაღაც უამრავი ალგორითმების დადგენა და ამ ალგორითმებით მერე იმართება ადამიანი და ეს ნახევარ სფეროები ცალ-ცალკე ვითარდებიან და 50 წლამდე ამ ნახევარ სფეროებს შორის ურთიერთკავშირი თითქმის არ არის. ამიტომ 50 წლამდე ადამიანების მიერ მიღებული გადაწყვეტილებები ყოველთვის ხდება ერთ რომელიმე ნახევარ სფეროზე დაყრდნობით. აი ახლა როგორ არ გავიხსენოთ ჩვენი ქართველების აი უნიკალური სიტყვა, ახლა მივხვდი ამის შინაარს, ცალტვინა. ახლა გუმანით ხვდებით, რომ ცალტვინა დაარქვეს ადამიანს, რომელიც რაღაც ცალმხრივად უყურებს მოვლენებს, ცალმხრივად იღებს გადაწყვეტილებებს. ესე იგი არ არის ის ყოველმხრივ შესწავლილი და არ არის თანამედროვე ენაზე რო ვთქვათ, ესე იგი სისტემური მიდგომა განხორციელებული. აი თურმე ამის ბრალია ეს, რომ ახალგაზრდობაში და 50 წლამდე ადამიანის ტვინის, აი ამ ნახევარ სფეროებს შორის კავშირი არ არსებობს. აი 50 წლის შემდეგ ადამიანის ტვინში თურმე იწყებს გამოყოფას
ნივთიერება, რომელსაც ქვია მიელინი, და ეს მიელინი არის თურმე ნივთიერება, რომელიც აი ამ ნეირონის ღეროებს უკეთებს გარს და აი ამ მიელინით გარს გაკეთებული ნეირონები უკვე გაცილებით ადვილად ატარებენ ინფორმაციას და აი ამ სხვადასხვა ნახევარსფეროებში მყოფ ნეირონებს შორის ყარდება საინტერესო კავშირი და აი ეს კავშირი 300ჯერ 300%-ით იზრდება. ესე იგი 3ჯერ უფრო ინტენსიური ხდება. მაგრამ ის არ ხდება უცებ. ის ხდება აი 50 წლის ასაკში რო დაიწყებს, მერე იზრდება, იზრდება, იზრდება და აი ამ მიელინის გამომუშავება და შესაბამისად აი ამ საინფორმაციო კავშირის დამყარება, დამყარების გამოძებესება ხდება და პიკს აღწევს 70 წლის ასაკში. ესე იგი 70 წლის ასაკის ადამიანის ტვინი იდეალურად მუშაობს, იმიტომ რომ ის სრულად იყენებს ორივე ნახევარსფეროში ჩადებულ ინფორმაციას, ალგორითმებს, წესებს, რიგებს, ყველაფერს და ყოველი მისი გადაწყვეტილება არის შეჯერებული და რა თქმა უნდა ავტომატურ რეჟიმში ის გამოდის სისტემური გადაწყვეტილებების ავტორი. აი აქედან გამომდინარე. ახლა თქვენ მეტყვით რომ რატომ უნდა დაგიჯერ ჯერ ერთი ეს მეცნიერება და დაამტკიცეს? მაგაც სხვათა შორის ექსპერიმენტებიც ჩაატარეს, უამრავი ექსპერიმენტები ჩაატარეს. აი მოიყვანეს 50 წლამდე ადამიანები, 50-დან 60-მდე, 60-დან 70-მდე, 70-დან 80-მდე და დაუსვეს რაღაც ამოცანები. ეს ახალგაზრდები სწრაფად ღებულობენ გადაწყვეტილებებს, მაგრამ ეს გადაწყვეტილებები ძალიან შორს არის ოპტიმალურისაგან. და ყველაზე უკეთეს გადაწყვეტილებებს თურმე ღებულობენ 70-დან 75 წლამდე. და ზოგადად, ესე იგი, ადამიანების უნარი სწორად მიიღონ გადაწყვეტილება და უფრო ადეკვატური იყოს მათი მოღვაწეობა, ეს ხდება თურმე 60-დან 70 წლამდე. ახლა მე რა თქმა უნდა გამახსენდა რომ ადრეც იყო ინფორმაციები იმაზე რომ აი იგივე ამერიკელებმა ემპირიულად ექსპერიმენტების სახით აი უბრალოდ აიღეს ადამიანები ვინც ხელმძღვანელ პოსტებზე იყვნენ და ვინ რა გააკეთა და ესე იგი რეიტინგი შეადგინეს ვინ იყო უკეთესი ვინ იყო უარესი. აღმოჩნდა რომ მართლობაში უფრო წარმატებულები ზოგადად არიან 60-დან 70 წლამდე ადამიანები. მეორე ადგილზე გავიდნენ ადამიანები, ხელმძღვანელები, რომლებიც არიან 70-დან 80 წლამდე და მხოლოდ მესამე ადგილზე არიან 50-დან 60 წლამდე. რაც შეეხება 50 წლამდე, ისინი საერთოდ არ განიხილავდნენ ამათ და აი ახლა გავიგე რომ არ განიხილავენ ეს 1 და 2 დღის ამბავი არ არის მთელი აი რაც კაპიტალიზმი ვითარდება რა თქმა უნდა ამ ფირმებს და დიდ კორპორაციების ხელმძღვანელებს მათი მფლობელები რა თქმა უნდა სკრუპულოზურად აკვირდებიან და ირჩევენ და არ ყოფილა შემთხვევა როდესაც ვინმე ასეთი ახალგაზრდა დაენიშნოთ დიდი კორპორაციის ხელმძღვანელად. უფრო მეტიც ამერიკელებმა გამოიკვლიეს 100 წარმატებული კორპორაცია, აი General Motors-ი, Ford-ი და ასე შემდეგ, 100 წარმატებული სოფლიოში განთქმული კორპორაციები და მათი პრეზიდენტები, ნუ დირექტორია თუ პრეზიდენტია, ვინც არის პირველი მმართველები და აღმოჩნდა რომ მათი საშუალო ასაკი არის 60 მაპატიეთ არ მინდა შემეშალოს, ყოველ შემთხვევაში 70 წელთან არის ახლოს. 70 წელთან, მე მგონი 70 61 ასევე გამოიკვლიეს მეცნიერებმა და აი მეცნიერებში ნუ მეცნიერების დონის და რეიტინგის საზომი არის რა თქმა უნდა ნობელის პრემია მეცნიერებაში და აღმოჩნდა რომ ნობელის პრემიის ლაურეატების საშუალო ასაკი არის თურმე 62 წელი. და მე ახლა იმასაც გეტყვით რომ რატომ არის აი მართლების 70 წლის
და ნობელის პრემიის ლაურეატების აგერ 8 წლით უფრო პატარა. საქმე იმაშია, რომ იმ მართველს უფრო მეტი ჭირდება აი იმ ორ ნახევარ სფეროში კავშირი, ვინე მეცნიერს, იმიტომ რომ მეცნიერი ასე თუ ისე მაინც რაღაც ერთი მიმართულებით მუშაობს. მაგალითად მეცნიერს არ ჭირდება ფიზიკოს მაგალითად იცოდეს კარგად ისტორია ან პოეზია ან კიდე რაღაცა, პოლიტიკოს და მართლაც ყველაფერი ჭირდება, იმიტომ რომ მას საზოგადოებასთან უწევს ურთიერთობა, მას ძალიან ფართო წრე ამოცანების აქვს გადასაწყვეტი. ამიტომ მეცნიერებაში ცოტა უფრო ახალგაზრდები, ესე იგი 62 წლის ასაკში, აღწევენ აი ამ თავის ინტელექტუალურ და შემოქმედებით მაქსიმუმს. ამერიკელებმა ასევე გამოიკვლიეს ამერიკაში და ჩრდილოეთ ამერიკაში ზოგადად ეკლესიების პასტორები ქვია, მგონი აი ხელმძღვანელები, ჩვენი ეპისკოპოსები რომ არიან. 71 წელია საშუალო ეკლესიების მთავარი მართველების ასაკი. და ცნობილი ფაქტია, ჩვენც ვიცით, რომ რომის პაპები თორმე საშუალო ასაკი არის 76 წელი. ესე იგი, რაც უფრო მეტია პასუხისგებლობა, რაც უფრო დიდი დატვირთვა აქვს და სადაც რაც უფრო მეტი სისტემური გადაწყვეტილებებია საჭირო და ყოველ მხრივ გამოზომილი მიდგომებია საჭირო, იქ ადამიანები არიან აი 70-75 წელს მიღწეულები და მეტი და მეტი. ესე იგი, რა გამოდის? ჩვენ მთელი ეს 30 წელიწადი ძალიან არასწორად, აი საზოგადოებაში არასწორი მიდგომები არის გავრცელებული. გამოჩნდება ვიღაც ახალი და გვიხარია. აი რა გვიხაროდა, როდესაც მიხეილ სააკაშვილი ეს 36 წლის აბსოლუტურად გამოუცდელი კაცი პრეზიდენტად რო ავირჩიეთ დიდი სიხარულით, აი მე ახლა მიკვირს, კარგი, მას ამ არ იცის, მაგრამ აი მე რატომ არ ვიცოდი ეს და რატომ არ შემეშინდა მაშინ? და თურმე საშიში იყო, თურმე საშიში იყო. ახლა აგერ ნუ როგორ არ მინდა უხეში სიტყვები ვიხმარო, მაგრამ აი იდახვებით რომ მოძრაობენ და მიილტვიან წინ, იგივე ნიკა მელია, იგივე ვინ არის იქ ვაშაძე, აი სულ ეს ახალგაზრდები, ახალგაზრდები დააჯექით რაღაცა სხვა, ვიღაცა ერთი დალაგებული კაცი, ნორმალური კაცი ამოირჩიეთ და ის გააძლიერეთ და იმასთან ერთად შეიძინეთ გამოცდილება და რაღაც ვიწრო მიმართულებებს მოუარეთ. ჩერჩილი თავის დროზე, ესე იგი, ომობდა იქ ბურებში, ცნობილი ფაქტია, მერე ინდოეთში იყო, მერე იმაში, რა ქვია მაგას, ეგვიპტეში იყო ადმირალტეიცის ხელმძღვანელი, ესე იგი შეიარაღების მინისტრი, ფინანსთა მინისტრი და აი ბოლოს უკვე მივიდა პრემიერ-მინისტრად და იცით რომ არამარტო ბრიტანეთის, მთელი მსოფლიოს პოლიტიკაზე ესე იგი იქონია ძლიერი ზეგავლენა. რა თქმა უნდა, ეს სიბრძნე ჩვენ ახლა აი ჩვენი ქართული ზღაპრები ავიღოთ და საერთოდ ყველა ქვეყნის ზღაპრები, ჩვენ უამრავი ზღაპრები წაგვიკითხავს და ვიცით რომ აი ბრძენი ხალხი ყოველთვის არის წლებში შესული, ოხუცი ხალხი, წერებიანი ხალხი, გაჭაღარავებული ხალხი. არ არსებობს ახალგაზრდა ბრძენი და არ არსებობს თურმე, იმიტომ რომ აი მისი მეცნიერული საფუძველი დევს იმაში რომ ტვინის ორი ნახევარ სფეროს შორის, ნეირონებს შორის კავშირი არ არსებობს 50 წლამდე და ის იწყება მერე და მაქსიმალურად პიკს აღწევს 75 წლის ასაკში. აი ეს არის მთავარი. მოდით ახლა მე ნუ უმრავლესობა მიცის რომ მეცნიერთა კონგრესის წევრი ვარ. მეც მონაწილეობდი იმ პროგრამის შედგენაში, რომელიც ცნობილია როგორც მეცნიერების 21 პუნქტიანი პროგრამა და რომელშიც ჩვენ მთელი ჩვენი შესაძლებლობები ჩავდევით, და ვფიქრობთ რომ ამ პროგრამის ირგვლივ გაერთიანება და ამ პროგრამის შესრულება ნებისმიერი ხელისუფლების მიერ, ესე იგი, გადაარჩენს ამ ქვეყანას. არ შეიძლება იმ გადაწყვეტილებების
ასე შვიდათ მიღება, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება აკეთებს. ყოველ ჯერზე ჩვენი აი დღევანდელი ახალგაზრდა პრემიერ-მინისტრი, ნუ რაღაც საშინელ სისულელეებს ჩადის და ამბობს. აი როგორ შეიძლება კაცმა ესე იგი გამოხვიდე და იმ სიტუაციაში, რომელიც საქართველოშია, თქვა, რომ ევროპაში საუკეთესო სასამართლო სისტემა დავნერგეთ საქართველოშია. Ну შეიძლება ამის თქმა, მაშინ რატომ გავრგივართ ევროპაში და რატომ შეგვაქვს სტრასბურგში ყოველას ჩვენი საჩივრები? Რა თქმა უნდა, ეს არ შეიძლება. როგორ შეიძლება ბატონო ბიძინა გამოვიდა და ნუ ლიდერი, ფაქტიური მმართველი ჩვენი ქვეყნის და ამბობს, რომ აი გილოცავთ ჩვენ მივახციეთ იმას, რომ გერმანელები, ესე იგი, მიგიღებენ სამუშაოდ. ესე იგი, კარტოფილის სათხრელად, სტაფილოს ამოსახნად და მოკლედ მონური შრომისათვის გამოდის ამ ხელა კაცი და ამ თავის ინტელექტუალურ საზოგადოებას საქართველოს, რომელიც იყო მთელ საბჭოთა კავშირში და არამარტო საბჭოთა კავშირში, მსოფლიოში ყველაზე წიგნიერი და ყველაზე განათლებული. ჩვენ ხომ უამრავი სამეცნიერო სკოლები გვქონდა, მათემატიკის, ფიზიკის, ფიზიოლოგიის, რა ვიცი, ყველაფერი, არაჩვეულებრივი მსახიობები, არაჩვეულებრივი რეჟისორები, არაჩვეულებრივი მწერლები და შენ ახარებ იმას, რომ აი თქვენ წადით და იმუშავეთ ფიზიკურად იქ. და ამავე დროს არაფერი ქართული ჩვენ მაგიდასთან არ გვაქვს, როცა საჭმელს მივირთმევთ. 80% შემოტანილი პროდუქცია არა და ჩვენ გეორგიანები ვართ, მიწაც მოქმედი ქვეყანა, ჩვენი მწვანილი, ჩვენი კარტოფილი, ჩვენი კიტრი, ჩვენი პამიდორი. Ну როგორ შეიძლება 10 წლის მართლობის შემდეგ, კარგი, რაც იყო იყო. იმან დაანგრია ის კაციჭამია იყო, ის საშინელებს აკეთებდა, ცოცხების ხელისუფლება იყო, მაგრამ თქვენ ხომ უკვე 9 წელია ხელისუფლებაში ხართ. Ну თუ არ შეიძლება და 50%-მდე მაინც მიგეყვანათ სოფლის მეურნეობის პროდუქცია, რომლითაც უნდა ყვებოთ საკუთარი ხალხი, მაგრამ თქვენ ხომ არც ერთ სფეროში არ აკავთ ჭკვიანი ხალხი? არც ერთ სფეროში. არ მინდა ახლა გვარების, მე თითქმის ყველა მინისტრს შევხვედრი ვარ სოფლის მეურნეობის დარგში. აზრზე არ არიან, საერთოდ არ იციან რა არის მათი ამოცანა. მე ვუთხარი ერთ-ერთ მინისტრს, რომ ხალხო, იცი თუ არა, აი თქვენი საყვარლე შეერთებული შტატები, იქ სოფლის მეურნეობის სისტემა არის ყველაზე მდიდარი ყველა დარგს შორის. Ну, პენტაგონზე არ ვლაპარაკო, იქ თელ სოფლიოს ვაშობარაქვია მაგას მართავს და დიდი ხარჯებია. მე სოფლის მეურნეობა მოდის, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობა ეს არის ქვეყნის სასურსათო უსაფრთხოება. ჩვენ ამ სასურსათო უსაფრთხოებას აბსოლუტურად არ მივაქციეთ ყურადღება. არ მივაქციეთ ყურადღება, იმიტომ რომ მოვიყვანეთ პატარა ბიჭი, თანაც რომელიც იურისტია, თანაც რომელიც იმაში, რა ქვია მაგას, სუსში და შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობს და მოვიყვანეთ და დავსვით აქ მინისტრად. რა სიზამს ის? რა თქმა უნდა, ვერც ერთმა ვერაფერი ვერ გააკეთა და ჩვენ სასოწარკვეთილ მდგომარეობაში ვართ და ახლა გამოდის პრემიერ-მინისტრი და ამბობს, რომ ჩვენ უნდა გავზარდოთ სოფლის მეურნეობის წარმოება, რომ საკუთარი პროდუქცია კონდეს და რომ შევამციროთ იმპორტი და ესე იგი ვაწარმოოთ. მაგრამ ამავე დროს პარალელურად გამოდის სოფლის მეურნეობის მინისტრი და ამბობს, რომ ამ გაორებას და გასამაგებას ქართული პროდუქციისა ჩვენ ვერ შევძლებთ, თუ არ გავყიდეთ ეს ქართული მიწები უცხოელებზე. აი თურმე რისთვის განაცხადა ბატონმა პრემიერ-მინისტრმა, რომ ესე იგი გაიზარდოს წარმოება და ახლა უკვე ამ მიწების ჯერია და ამას ყიდიან. ბატონებო, არა ვარ მე აგრესიული კაცი. ყოველ შემთხვევაში, როდესაც აი ასე შვიდად შემიძლია დავჟე და ვილაპარაკო, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა, ესეთი ხელისუფლება, ეს არის სამშობლოს მტერი. ხელისუფლება, რომელიც მე არ მინდა ვთქვა, რომ ისინი შეგნებული მტრები არიან. შეიძლება ისინი არიან შეუგნებელი მტრები, მაგრამ აშკარად ჩანს, რომ ისინი ძირითადად იმართებიან საკუთარი ინტერესით და სახელმწიფოს ინტერესები მაგათ არ აინტერესებთ. ესენი არიან ცალტვინები,
ეს არ არის შეურაცხყოფელი სიტყვა, მე უკვე მთელი თეორია ჯერ მოაყოლე და აგიხსენით, რას ნიშნავს ეს ცალტვინა. ცალტვინა ნიშნავს, როდესაც აი ცალ-ცალ ნახევარსფეროებში, ტვინის ნახევარსფეროებში, რაც მოგროვილი გაქვთ ინფორმაცია, აი იმასაც ვერ იყენებთ ოპტიმალური გადაწყვეტილების მიღებისათვის. ვერ იყენებთ ამ ინფორმაციას, იმიტომ რომ არაგარ ჯერ თქვენს ტვინში არ არის ის მიელინი გამოყოფილი და თქვენ შორს არის თქვენი გადაწყვეტილებები ოპტიმალურისაგან. ეს უბედურება არის. მაგრამ ყველაზე დიდი უბედურება მაინც ის არის, რომ საზოგადოებაში არ არსებობს სწორი ორიენტირები და ცოდნა იმისათვის, რომ გავარჩიოთ რომელი ჯობია, რომელი ასაკის ადამიანია უფრო გონიერი, როგორი ადამიანი არის უფრო მისაღები და არასაშიში აი ამ დიდ თანამდებობებზე. არ არსებობს თორემ. მე არ ამგონია, რომ მართლა 2 კილოგრამი ხახვი და კარტოფილისთვის ყიდდეს თავის ხმას ჩვენი მუშა და ჩვენი ინტელიგენცია და ჩვენი გლეხობა. არა, უბრალოდ მათ იციან, რომ ესენი თუ არა, ისინი მოვლენ და ისინიც ამათ არაფრით არ ჯობნიან. და დღეს ჩვენ ზუსტად ასეთ მდგომარეობაში ვართ, როცა ხელისუფლება ვიცით რაც არის და არ ვარგა და მტრულად განწყობილია და მტრულ გადაწყვეტილებებს ქვეყნისათვის იღებს, მაგრამ ჩვენ არანაირი გარანტია არ გვაქვს, რომ აი ის წება პოლიტიკური მოღვაწეებისა, ოპოზიცია რო ქვია და რომლებიც ძირითადად ნაციონალური მოძრაობის ნარჩენები არიან სხვადასხვა კასტებში გაერთიანებული, რომ ისინი უკეთესები იქნებიან. იმიტომ რომ არანაირი, ესე იგი, არაფერი ნიშანი არ ჩანს, რომ ეგენი უარესები არიან და ამიტომ აკეთებენ ასეთ არასტორ გადაწყვეტილებას ხალხი. ამას კიდე დაემართა ძალიან მზაკრული გეგმა ხელისუფლების და ოპოზიციის, ერთობლივი მზაკრული გეგმა. დაბლოკონ, იგნორირება გაუკეთონ საღ აზრს და გონიერ პოლიტიკოსებს, რომლებიც შეიძლება გამოჩნდნენ. წყინვალე მაგალითია თემურ შაშიაშვილი აი ამ დაბლოკის და ამ იგნორირების. რამდენი წელი იყო შევარდნაძის ხელისუფლებაში და ყოველ ჯერზე, დღესაც ვიცით და მაშინ მითუმეტეს ვინც აი ჩემი ხნისანი არიან და ცოტა უფრო ახალგაზრდები, იმათ ახსოვთ, რომ ყოველთვის ის გამოდიოდა მკვეთრი კრიტიკით შევარდნაძის გარემოცმის მიმართ. იმან პირდაპირ მაშინ დაასახელა, რომ ენერგო მაფია ანადგურებს ქვეყანას და ასე შემდეგ უამრავი რაღაცები ილაპარაკა. ნუ რაღაც მოსაზრებით ითმენდა შევარდნაძე და არ მოხსნა, იმიტომ რომ ჭირდებოდა ერთი მაინც ყოფილიყო ასეთი. აი როდესაც მოვიდა ახალი ხელისუფლება, ყველაფერი იღონეს იმისათვის, რომ მოენახათ მის საწინააღმდეგოდ კომპრომატები. ვერ უპოვეს ვერაფერი. თითქმის ყველა გუბერნატორი გაიქცა საქართველოდან შიშით, რომ დამიჭერენო და ვინც არ გაიქცა, დაიჭირეს კიდევაც. შაშიაშვილს ვერაფერი ვერ უქნეს, იმიტომ რომ აბსოლუტურად სუფთა იყო. აი ეს 10 კრიტერიუმი ჩვენ რო წინა გადაცემაში დავასახელეთ, 10 კრიტერიუმი. ყველა 10-ვე კრიტერიუმს ის აკმაყოფილებს და არ არის არც ერთი კრიტერიუმი, სადაც მას ქონდეს ჩავარდნა. არ არის. ყველა ამას მიხვდა და ვინც კი ცდილობს, რომ ამას ავნოს ბატონ თემურის, ის ახლა უკვე მიდგა იმაზე, რომ ის უკვე მოხუცია და აი ამდენი წლის არის. აბატონებო, მოდით და ვიკამათოთ, ვისაც არ გჯერათ, მოდით და აგერ პირდაპირ ტელევიზორში დავჯდეთ და ვიკამათოთ. აგერ ამაქ მე ეს ლიტერატურა, მისი წყარო არის აგერ ამერიკელი მეცნიერების აქ გვარი და სახელები წერია, ყველაფერი წერია და ის კვლევა ჩატარებულია მეცნიერული კვლევის ყველა მოთხოვნის შესაბამისად. და ისინი ამტკიცებენ, რომ თურმე 70-დან 75 წლამდე ადამიანის ტვინი არის ყველაზე ოპტიმალურად მომუშავე და ყველაზე სასარგებლო შედეგებით ცნობილი.
და ამას ამტკიცებს ასევე მსოფლიო პოლიტიკის გამოცდილება და ისტორია. კიდევ ერთხელ გადახედეთ ყველა წარმატებული ქვეყნის წარმატებული ლიდერის ბიოგრაფიას და თქვენ დამტკიცებით, თქვენ დამიდასტურებთ, რომ მე ამ საქმეში ვარ სწორი. საერთოდ უნდა გითხრათ, რომ საკმაოდ პირდაპირი ვარ, არასოდეს კომპრომისებზე არ მივდივარ ნამუსთან, სინდისთან და არასოდეს ტყუილებს არ ვლაპარაკობ. დამიჯერეთ, რომ რაც დღეს მე გითხარით, ეს ყველაფერი არის სინამდვილე და შეგიძლიათ გადაამოწმოთ. ასე რომ, აი მეც კი, რომელიც 315 წლისა ვარ და აი ბევრს შრომობ და ბევრს ვაკეთებ იმისათვის, რომ მეცნიერების პროგრამა გავიდეს და როგორმე ესე იგი ხალხს შევაგნებინო, აი მეც კი მივედი იმ დონემდე, რომ აი დავფიქრდი ჩემთვის და აი ვიყავი თუ არა მე 5 წლის წინ აი ამ დონეზე, აი ამ საკითხებში. არ ვიყავი ამდენ. მე უამრავი გამოცდილება შევიძინე 5 წლის მანძილზე, 10 წლის მანძილზე, 15 წლის მანძილზე და 50 წლის რო ვიყავი, მაშინ ვიღაცას რო ეთქვა, რომ შენ ამ თემებზე შეგიძლია ლაპარაკი და გამოსვლა და ვიღაცას ჩქუასავლო, რა თქმა უნდა არც დავიჯერებდი. ესე იგი, თუ სკლეროზი არ დაგემართა, თუ ავად არ გახდი, თუ გონება კარგად გიმუშავებს, ესე იგი შენ შეგიძლია 80-90 წლამდე მოუმატო და მოუმატო შენ შესაძლებლობებს. ასე რომ, ბატონებო, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ქალბატონებო და ბატონებო, ვისწავლოთ მეცნიერებისაგან, ვისწავლოთ სწორი არჩევანის გაკეთება, ვისწავლოთ, რომ ადამიანი წლოვანებით არ განისაზღვრება, ადამიანი განისაზღვრება მისი საქმიანობით, მაგრამ სამწუხაროდ ასე არის, რომ მისი საქმიანობის სრულად შესწავლა რომ მოახდინოთ, მას ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში უნდა ვაკვირდებოდეთ და ამასობაში ის რა თქმა უნდა ბერდება. ბერდება ფიზიკურად, მაგრამ გონებრივად პირიქით ვითარდება და ვითარდება. და კიდევ ერთი, რაც მინდა მაშინაც კი და ახლა მინდა ამას ხაზი გაუსვა, რომ როდესაც ღმერთი გაძლევს ლიდერს, ადამიანს, რომელიც გამოატარა ღმერთმა აი ამ ლაბირინთებში და რომელმაც არ წაიბორძიკა და ყველა თანამდებობაზე, ყველა პოსტზე, სადაც იყო, აჩვენა თავისი შესაძლებლობების მაქსიმუმი და ქვეყნისათვის სასარგებლო თვისებები, აი ასეთ ადამიანს უკვე გამოცდილს, როდესაც ხელს კრავ და იმას იწუნებ, ამას ღმერთი არ გაპატიებს. მერე გამოგიგზავნის აი მელიას, გამოგიგზავნის სააკაშვილს, გამოგიგზავნის ბარამიძეს და აი ასეთ ახალგაზრდებს, რომლებიც თავიანთი გაუწონასწორებლობის გამო, ესე იგი, საშინელებებს ჩადიან და დღეს ჩვენ ვერც მოვსულვათ აზრზე, აი ეს ჩანაწერების ზუგდიდში რო იყო, ესე იგი, რა მეთოდებით აკონტროლებდნენ საზოგადოებას, რას კადრულობდნენ და დღეს უსირცხვილოდ კიდე გამოდიან და კიდე რაღაცაზე, ესე იგი, აქვთ პრეტენზიები. Ну, რა თქმა უნდა, ის რომ მათ აქვთ პრეტენზიები, ეს უკვე ამ ხელისუფლების უნდა ვიკადრო და უნდა ვთქვა ერთი ცუდი სიტყვა. აი ამ ხელისუფლების ვირეშმაკობის ბრალია. ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ის როგორც საშიში მგელი ყოლოდათ და გვაშინებენ. აი თუ ჩვენ არა, ისინი მოვლენ. და აქ რომ უამრავი ხალხია, რომელსაც გაცილებით უკეთესად შეუძლია მართოს ქვეყანა, აი ესენი არის დაბლოკილი და სრულად იგნორირებული. აი ეს მინდოდა მე დღეს თქვენთან ამაზე მელაპარაკა. კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, რომ თურმე წლოვანება პოლიტიკოსისათვის პირიქით რაც მეტია უკეთესია, განსაკუთრებით აუცილებლად უნდა იყოს 50 წლის ზევით, განსაკუთრებით კარგია 60-დან 70-მდე და ყველაზე ნაყოფიერი არის 70-დან 75 წლამდე. აი ფიზიოლოგიურად, როგორც მოგახსენეთ იმ მიელინის გამოყოფის ინტენსივობასთან დაკავშირებით, ყველაზე უკეთესი შედეგები აქვს ასეთ ადამიანებს. ასე რომ გაითვალისწინეთ და როგორმე შეძელით, რომ ხელისუფლებაში ყოველ ყველა დონეზე, საკრებულოებში, მერიებში,
კიდე სადა პარლამენტში მოიყვანოთ დაბრძენებული გამოცდილი ხალხი, ხალხი რომელმაც არ შეირცხვინა თავი და ხალხი რომელიც უკადრებელს არ იკადრებს. სამწუხაროდ ის ელიტა რომელიც ჩვენ გვართავს უკვე 30 წელიწადია, ყველაფრის მკადრებელი აღმოჩნდა და ამას ჩვენ ყოველ ნაბიჯზე ვხედავთ. ახლა მე დამჩა კიდევ ერთი 5-6 წუთი და ეს მინდა მოახმარო იმას, რომ ჩვენ ესე იგი მეცნიერები, ვინც ეს 21 პუნქტიანი პროგრამა დავწერეთ, ვიკრიბებით 18 სექტემბერს რესპუბლიკის მოედანზე 5 საათზე და ჩვენ ამას დავარქვით ხალხთან დათათბირება. მანამდე კი ჩვენ მთელი საქართველო მოვიარეთ, აი მე პირადად, მე ვახში ჟვანია, ქალბატონი ლუარა ნიჟარაძე, ქალბატონი ციური გარუჩავა, ბატონი ამირან აფციაური, ბატონი თემურ შაშიაშვილი, მოვიარეთ მთელი საქართველო, უშგულშიც კი ავედით, დავარიგეთ ათასობით ჩვენი გაზეთი, აი ეს პროგრამა, შევხვდით უამრავს ათასობით ალბათ ადამიანს, ქონდა ძალიან საინტერესო საუბრები, მოვაგროვეთ ის შენიშვნები, რომლებიც მათ ქონდათ და როცა დავბრუნდით თბილისში, ეს ჩვენი გაზეთის სახით გამოცემული 21 პუნქტიანი პროგრამა განვაახლეთ აი შენიშვნების გათვალისწინებით და დავდევით და უკვე აი ამ ახალი პროგრამით ისევ დავიწყეთ გავრცელება. პირველი 20,000 დავბეჭდეთ და ახლა ამ დღეებში კიდე დავბეჭდათ და აი ასეთი საინფორმაციო ფიზიკურად რო გავაკეთეთ საინფორმაციო კამპანიის შემდეგ 18-ში ვიკრიბებით და იმ ხალხის უმრავლესობა, რა თქმა უნდა, ვერ მოვა, მაგრამ რაღაც წარმომადგენლები მოვლენ და დავითათბირებთ აქ. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, საზოგადოების წევრებო, ხალხო, მივიყვანოთ ეს გეგმა სრულყოფილამდე პროგრამა, თუ ვინმეს რამე შენიშვნები გაქვთ, ესე იგი შევიტანოთ და მოვიწონოთ ეს პროგრამა და გავხადოთ ის საერთო სახალხო პროგრამად. პროგრამა, რომელიც დამუშავებულია პროფესიონალი მეცნიერების მიერ და ეს მეცნიერები სხვათა შორის არ არიან ნაყიდი დიპლომებით და მიშამ რომ ჩარეცხა ის მეცნიერები, იმან კი ჩაგვერცხა ყველა, მაგრამ ჩვენ ის მეცნიერები ვართ, რომელსაც საზღვარგარეთ, საქართველოს გარეთ მოგვიპოვებია რაღაც გარკვეული ავტორიტეტები და ყველა შემიძლია ჩამოგითვალოთ, ვისი წიგნები რომელი ქვეყნის ბიბლიოთეკებში არის და ვისი გაკეთებული სისტემები რომელ ქვეყანაში დღემდე მუშაობს. აი ასეთი ხალხი ვართ ჩვენ ამ მის რა ქვია პროგრამის ავტორები და ძალიან გთხოვთ, მიაქციეთ ამას ყურადღებას. მითუმეტეს რომ ჩვენ ეს პროგრამები დავარიგეთ თავრობაში, ჩვენ ეს მიუტანეთ ორჯერ, ის პირველი ვარიანტიც და მეორე, პრემიერ-მინისტრის აპარატს, მიუტანეთ პარლამენტის თავმჯდომარის აპარატს, მიუტანეთ პირადად პრემიერ-მინისტრს და პარლამენტის თავმჯდომარეს და ქალბატონ პრეზიდენტს, ყველას მიუტანეთ, გავაგზავნეთ ელექტრონული ფოსტით ყველა გამოცემასთან, საგაზეთო გამოცემას, ყველა ტელევიზიას, ყველა პოლიტიკურ პარტიას გავგზავნეთ. სრული იგნორირება, არავის არაწყობს. არაწყობს, იმიტომ რომ აქ ისეთი პუნქტებია, თუ ის შესრულდება, მაშინ პოლიტიკოს არც არაფერი ესანქმება მთავრობაში. თუ მაგათ გაიტანეს ის, რომ ჩვენ ვამბობთ, ღალატის პუნქტი უნდა აღდგეს და ჩვენი ხელისუფლების უმრავლესობას აქვს ღალატი ჩადენილი. სპეციალურად ამოიღო სააკაშვილის ხელისუფლებამ ეს პუნქტი. იცოდა, რომ ღალატის პუნქტით გასამართლდებოდა და ამოიღო. და აი ამ მეორე ხელისუფლებამ, რომელიც უკვე 9 წელია, არაღადგინა ეს პუნქტი. არაღადგინა. ჩვენ ვამბობთ, რომ ხელფასი პარლამენტარის არ უნდა იყოს პენსიონერზე ორჯერ მეტზე მეტი. და პენსია კიდე უნდა იყოს
საკმარისი მინიმუმი არსებობისათვის საჭირო, რომელსაც ჩვენი ექსპერტები და ჩვენ თვითონ თვლით, რომ 1100 ლარია. კი ბატონო, იყოს 250, როგორც თქვენ ფიქრობთ და არის ახლა, მაშინ დაინიშნეთ 500 ლარი ხელფასი და არა 5000. 20-ჯერ მეტი გაქვთ პენსიონერზე ხელფასები. ბატონებო, სირცხვილია ეს. აი, ჩამოვთვლი სათითაოდ პარლამენტარებს და მე ჩამოვთვლი ის, რაც მე გამიკეთებია. ყველაფერს თავი რო დავანებო, რომ დადიხარ და ეს მეტროპოლიტენი ფუნქციონირებს, ის ჩემი დამსახურებაც არის. ის მეტროს ვაგონების სარემონტო ქარხანა ერთ-ერთი დამფუძნებელი მე ვიყავი და პირველი დირექტორი მე გახდი 7 წლის მანძილზე. ის ქარხანა ისეთია, როგორიც მე ჩავიფიქრე და მე განვავითარე და მე ავაშენე და მე გავუშვი. და მე 250 ლარი მაქვს პენსია. და ხალხი, რომელიც საერთოდ გაუგებარია, ჯართის გაყიდვით გამდიდრებული ხალხი პარლამენტში არიან, არც კანონის დაწერა იციან, არც ტრიბუნალსთან გამოსვლა იციან, არც დაწერა იციან სტატიის, ვერაფერს ვერ აკეთებენ. აი ასეთი ხალხით გაივსო. ესე იგი, აი ეს უნდა დავამთავროთ, ბატონებო. ეს უნდა დავამთავროთ და ჩვენ თუ ხალხი მთლიანად არ შევიკრიბეთ, თუ ხალხმა ჩვენი ნება არ გამოვხატეთ, თუ ჩვენ არ ვაჩვენეთ ჩვენი ძალა აი ასეთ პოლიტიკოსებს, ასეთ ხელისუფლებებს, ესენი გააგრძელებენ ჩვენს დამონებას. აი მთელი ჩვენი ინტელიგენციის განსაკუთრებული ნაწილი მოისყიდეს, სტიპენდიებს აძლევენ იმისათვის, რომ არაფერი არ აკეთონ და არაფერი არ თქვან საწინააღმდეგო. ესენიც ემსახურებიან ნებისმიერ სისულელის გაправებაზე სტატიებს წერენ გაზეთები. და ერთმა რედაქტორმა თურმე საყვედურიც თქვა, აი ბატონი ვახშიო, მე ვო მაკრიტიკებსო, კაცო, თუ შენ პატიოსანი კაცი ხარ და თუ შენ მართალი ხარ, გამოდი აგერ დამიჯექი და მითხარი, მე კონკრეტულად გაგაკრიტიკე. იყო ეს შემთხვევა, არ მინდა ახლა ამაზე ლაპარაკი. მე არ ვაპირებ გაჩუმებას. მე კონკრეტულად დავიწყებთ და ყველა წესიერი კაცის, ინტელიგენტის, მეცნიერის, კულტურის მუშაკის ბალდებულება არის, აი ვამხილოთ ჩვენს რიგებში, ვინც არიან აი ასეთები გაყიდულები, ბატონო ჩემო, რითაც საზრდოობს ეს ხელისუფლება. აი ესენი რომ ხარს არ უჭერდნენ, ჩვენი ინტელიგენციის და კულტურის წარმომადგენლები, ისინი ამდენს ვერ იპარპაშებდნენ, ამდენს ვერ იკადრებდნენ. ჩვენ ამ დღეებში გამორჩეულ ინტელიგენციის წარმომადგენლებს პირადად მივწერეთ წერილი. მოდით დადექით და გვითხარით. ხა ართ თქვენ ამათი მომხრე? ესე იგი, ჩვენ ყველად გვეშინია, მივყვეთ, ასე გავაგზელოთ? კი ბატონო, თუ თქვენ ხართ პასუხისგებლები, აიღებთ თქვენ თავზე ამ პასუხისგებლობას, ჩვენ დავშვიდებით და დავდგებით ბატონო ჩემო თქვენს რიგებში. მაგრამ თუ არა ხართ თქვენ ამაში დარწმუნებული, მაშინ კეთილინებეთ და ჩვენთან დადექით და ავლაგმოთ და შევაწყვეტინოთ აი ამ ვაი პოლიტიკოსებს და მათ ოპონენტებს აი ასეთი აღვირახსნილი ხელმძღვანელობა, თუ ამას ხელმძღვანელობა ქვია ქვეყნის. ქვეყანა უნდა შეჩერდეს ამ უკუსლის გზაზე და უნდა წავიდეს წინ. სხვა გზა ჩვენ არ აგვაქვს. ცოტა მკაცრად გამომივიდა, მე მგონი, ფინალი, მაგრამ აბა რა ვქნა, ასე გამოვიდა, ასეთ რაღაცებზე ვილაპარაკე, მაგრამ გამომშვიდობებამდე კიდე მინდა გაგახსენოთ, რომ მეცნიერება ამბობს, რომ სიბრძნე მოდის წლებთან ერთად. ყველასთან არ მოდის, მაგრამ ვიღაცებთან მოდის. და ხალხს უფლება არ აქვს ეს დაბრძენებული ხალხის ადამიანების გამოცდილება და შესაძლებლობები არ გამოვიყენოთ და ნუ დავემსგავსებით ნურც მთავრობას და ნურც ამ ჩვენს პოლიტიკოსებს, რომლებიც ყველანაირად ცდილობენ, რომ ჩამოიშორონ ეს ყველაზე უკეთესი ნაწილი ჩვენი საზოგადოების. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ჩვენ ვაგრძელებთ დიდი